ქართული შოუ ბიზნესი ნამდვილად მოწოდების სიმაღლეზეა. შემსრულებლები მუდამ ახალი სიმღერებითა და კლიპებით გვანებიურებენ. ამჯერად ვერიკო ტურაშვილი ახალ ჰიტზე მუშაობს, როგორც მოგახსენებათ, მისი კლიპები ანრი ჯოხაძეს ეკუთვნის, თუმცა ამჯერად მომღერალი ახალი რეჟისორის დასახელებისგან თავს იკავებს და მის ვინაობას საიდუმლოდ ინახავს. ვაპირებ, აი ორშაბათიდან ვიწყებ ხუთაშორის ახალ სიმღერაზე კლიპის გადაღებას. პირველი გადაღება მაქვს ორშაბათს და აუცილებლად Music Box-ი არის ის ტელევიზია, რომელიც ჩემთვის არის ძალიან საყვარელი და პირველი, ვინც მახსენდება ხოლმე, არის Music Box-ი. მართლა ამას არ ვამბობ, იმიტომ რომ ეხა თქვენ კამერასთან გავა. როგორც იცით, ვერიკო ტურაშვილს ორი შვილი ჰყავს. პატარას აღზრდაში მას უფროსი ქალიშვილი ეხმარება. ხო, ძალიან მეხმარება, ძალიან მეხმარება. აი, ჩემი უფროსი შვილი უკვე ჩემთან ერთად არის მოსული, რაღაც უკვე ერთობა ჩემთან ერთად. დიდი გოგოა მოკლედ უკვე და რაც შეეხება პატარას, ძალიან მეხმარება ლიზა ნატაშკას აღზრდაში და გაზრდაში. და რა ვიცი, ყველაფერი კარგად არის. ვიზუალურად მამას ჰგავს. დანარჩენი ჯერ არ ვიცი.